Ფიცითე ზაზრიმე მქონდა ყოველთვის. Ის რომ 2008 წელს ფორმალურად მოხდა საჯელახსულების გამოყოფა იუსტიციის სამინისტროსგან თითქოს და ინტერესთა კონფლიქტი იყო პროკურატურასთან, თქვენ ნახეთ რომ არანაირი ნამდვილი დისტანცირება პროკურატურისგან მაშინ იმ წლებში არ მოხდა რა საჯელახსულების სისტემის მეტიც ფორმალობა იყო. Მართალია, ნამდვილად ძალიან ბევრ ქვეყანაში საჯელახსულების სისტემა არის იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში. Ალბათ ჩვენც უნდა ვიფიქროთ ამაზე, მაგრამ ეს ერთი რამოდენიმე წელი 2012 წლიდან კარგი იყო ალბათ მიუხედავად იმისა, რომ მეც იმაზე ვიყავი, რომ თავიდანვე უნდა გაუქმებულიყო იმისთვის, რომ ამ დარგს მისცემოდა მყარი განვითარების საშუალება. Დღეს მე მიმაჩნია, რომ უკვე ვართ იმ დონეზე, როდესაც შესაძლებელია მომავალი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ვიფიქროთ სხვადასხვა სტრუქტურულ ცვლილებებზე საქართველოს მთავრობაში. Ან თქვენ ეთანხმებით ბატონო კახელო? Კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ იქ არის საკუთარი პლუსები და საკუთარი მინუსები. Ეხლა როდესაც ის არის ცალკე საჯელახსულების სამინისტრო, ყურადღება ხელმძღვანელის მიმართ ამ დარგის განვითარების და დარგში რეფორმების უფრო მეტი ეთმობა, ხო? Ეხლა სად ეხლა ერთი ადამიანი ზის და მუშაობს მხოლოდ ამ დარგის განვითარებაზე, მით უმეტეს მინისტრის პორტფელით და პოლიტიკური წონით და სად სამინისტროში რაღაც დეპარტამენტია, რომელსაც შეიძლება მეხუთე ხარისხი უნდა განიხილებოდეს. Მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ამ სამინისტროს გაუქმება თავისუფლად, ოღონს აქ არის ერთი რისკი, როდესაც ის გადავა და შევა იუსტიციის სამინისტროში, არ მოხდეს ისევ საჯელახსულების დეპარტამენტის ავტონომიის მინიჭება, როგორც წლების განმავლობაში იყო და რაც დავანგრიეთ და გახსოვთ თქვენ სამინისტრო სამინისტროში იყო. Თუ ამ მოდელით წავალთ, რომ უბრალოდ ფორმალურად შევა იუსტიციის სამინისტროში და დეპარტამენტის ხელმძღვანელი უკვე იქნება უპორტფელო მინისტრი, მაშინ მე ამას არ ვეთანხმები, მაგრამ თუ კარგად დავალაგებ სტრუქტურას, რატომაც არა, რაც უფრო შევკვეცავთ სახელმწიფო აპარატს, მით უფრო ქმედითი გახდება სისტემა. Ზოგადად განცხადება რომ შეაფასოთ და არის. Იქ იყო სხვა სამინისტროებზე საუბარი, იყო სპორტის სამინისტროზე და კულტურის სამინისტროზე გაუქმებაა. ყველა ეს სამინისტრო, რომელზეც იყო საუბარი, სხვათაშორის მაშინ შეიქმნა, როდესაც ავანგარდში იყო ხელისუფლება, რომელთანაც ახლო ურთიერთობა აქვს ბატონ ქადაგიძეს. ასე რომ თუ რამე პრეტენზიები იყო ამ სამინისტროს შექმნისთვის, თავის დროზეც რო განეცხადებინა, მანამ სანამ სტრუქტურა ჩამოყალიბდებოდა მთავრობის, კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ ეხლა დღეს ლაპარაკი იმაზე, რაც შეიქმნა მისი ხარდამჭერი მთავრობის მიერ, და კიდევ კარგი იცით, რომ ამ მთავრობამ არც ერთ სამინისტრო არ შექმნა. Კარგი იქნებოდა, თუმცა მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ არაუშავს მათ შეცდომებსაც გამოვასწორებთ აუცილებლად. ის რაც არის გასაუქმებელი, აუცილებლად გამოვასწორებთ იმისთვის, რომ ქმედითი სახელმწიფო აპარატი მივიღოთ.